ინტერესო სტატისტიკა გაქვთ, ორი თამაში, ორი გოლი ნაკრებში, ორივე დანიას გაუტანეთ 16-0 მოგებულ თამაში და ამ ორი თამაშის მეტი რატომ აი საინტერესოა? არ ვიცი ახლა, მაროზ უნდა შევეკითხოთ. მაროზოს? ხო, მაროზოვე ცნობილი. ის დანიასთან გაიცემაში იყო. არა, კაცი გამოვიდა დანიასთან, ორი გოლი გაიტანა და იმის შემდეგ ნაკრებში როგორ დებიუტი ჰქონდა დუბლით. ესე იგი, თქვათ მაყურებლისთვის, რომ დანიას მოუგო საბჭოთა კავშირის ნაკრებმა 6-0, ხო? 4 გოლი ქართველებმა გაიტანეს მატჩში. 4 გოლი, 2 გაიტანა ბატონმა სიომამ. Слава და მიშა. Слава და მიშა და გაიტანეს კიდე ხუსეინმა და ერთ ვარონინმა. ვარონინმა, ვარონინმა. ამ ხელა საბჭოთა კავშირის ნაკრებში, რა. თანაც ვარონის მიეცი მე პასი. აშვენი პასით ორი გოლი და მიუს პასი. ორი პასი ვიღაცა მოდის. სადღაც ვიღა ვიღაცა კაცი მოდის და მეორე პასი. ბატონო შემოდა. ჩვენ გახსოვს რომ პასი რომ მიეცი ვარონ ბუთი გაიტანა მე. ვა. ვიღაცა სასო და ჩემი პასი წარმოგიდგენთ. სად? აი თბილისში ვიმეორე. აი ხლა ხლა თეორი წლის წინ. აა, მაშინ ხო ეს რა, ჩვენს ხო გვახსოვს აგერბა. მაშინ ხო ესე არის ხო დღეს რო წერენ ასისტი იმისი, ასისტი ამისი და მაშინ რა, ჩვენც აგეთხოვლებით. ეს ყველა და ეს ორი თამაში იყო, ესე იგი ზაფხულ ერთ თვის განმავლობაში, ხო? ეს ბრაზილიასთან ერთი ზაფხულის განმავლობაში. ივნისში და ივლისში იყო ბრაზილია, 5 ივლისს ხო და. და ეს არის ორი თამაში, რომელიც თქვენ საფუძვლად. შესარჩევი იყო ესა. დანია იყო შესარჩევი და ბრაზილია ამხანაგური. ხანაგური. Тара анаერად არის ხნა, ცუდი კაცი იყო ეს მოროზო. არა, მაროზო кай კაცი ხა იქა. აი როგორ იყო, ეხლა თქვენ არ მეკითხეთ. მაროზო. кай რანაერად იყო. აბა მე როარ წამიყונה ცუდი კაცი იყო. ვინი? ივანოვი იყო, ხო კონკურენტი. პირველი კაცი. ივანოვი მაგარი კაცი. ესე ითვლებოდა. მაროზო кай კაცი, кай კაცი, кай. კაცი кай, ძელვეჯი. მართლა? კი. და აი ბატონო, არა, მაინც ამჯერა ეხლა რომ თქვენ ალბათ ტაქტიკის გამო ამბობთ მაგას. ეხლა ამ ხელა სიომა ბარქაია რანაირად შეიძლება და საჭო კავშირის ნაკრებში არ ყოფილიყავ. ხო იმისთვის. ი ჟორგოვაში ივანოვი უკეთესად მე ვერ თამაშობდი ბაბა. არა, ხომ არა, ეხლა ივანოვი, ივანოვი და ნუ მეტი ადგილი არ ხომ ერთი ადგილი იყო რანოვერი მე და ივანოვი. მაშინ გარემარბე ხო? და რო დამტრეულიყო ის ივანოვი? Ну вигаца სხვა იქნებოდა. ხო და ვიღაცა სხვა ახლა. Ну, ну, თავისი აზრები ხონდა. არ უნდა კაცმა ეტიკეტს იცოდეს. არა, ხო, ხო, აი.